შესანიშნავით წიგნი. Didi მადლობა თქვენ. Ეს წიგნი და საერთოდ ეს ყველაფერი საიდან გამომდინარე, რომ მარტში იმის შემდეგ, რაც სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ გამოაცხადა პანდემია, შეიცვალა სპორტული ცხოვრება, ჩვენი კალენდარი შეიცვალა. Практикуლად ჩვენ დღეს უნდა ყოფილიყავით ტოკიოში. Თქვენ ტოკიოში პირველად შეიტანეს კარატეს დისციპლინა და ჩვენ უნდა მზად ვიყავით ყოველ შემთხვევაში, ჩვენი სპორტსმენი გოგი თარკანია მზად იყო, ლიცენზია მოპოვებული ჰქონდა და ჩვენ მზად ვიყავით, რომ ის რაც 1972 წელს ჩვენმა ქართველმა გორელმა ბიჭმა გააკეთა შოთაშვილმა, პირველად როცა ძიუდო წარდგა საბჭოთა კავშირიდან პირველი ოქროს მედალი მოიპოვა და ჩვენც იგივე ну ара наклеби ажет историული ფაქტის დაფიქსირება გვინდოდა და ამისთვის მზად ვიყავით მაგრამ ну ხოიცით ხალხი მჭოდა და ღერთი იცინოდა ბევრი რამე შეიცვალა და მარტში იმის შემდეგ რაც პრაქტიკულად გაჩერდა მსოფლიო გაჩერდა სპორტული სამყარო ბევრი რაღაცის ჩვენ გადახალისება მოგვიხდა შევცვალეთ ჩვენი კალენდარი და ძირითადად დავიწყეთ კარტაში არის ორი დისციპლინა, კომიტე და კატა არის როგორც ძიუდოში, ესა ტექნიკური კომპლექსი, რომელსაც ერთი სპორტსმენი ასრულებს და პრაქტიკულად მას არ ჭირდება ორთაბრძოლის ხასიათი არ აქვს. Და ჩვენ დავიწყეთ ონლაინ შეჯიბრებებს. ძალიან კარგი. ნებისმიერი სპორტსმენი ატვირთავს თავის შესრულებულ ტექნიკურ ბილეთს, ის შეუძლია თა დარბაში, თავის დარბაში, სახლში, ეზოში, საერთაშორისო პორტალზე ატვირთავს. Da, წარმოედგინეთ არის საერთაშორისო საჯები, რომელიც შეფასებას ახდენენ ამ თავისი ფორმის, ამ ტექნიკური კომპლექსის, არის უფასო ეს ყველაფერი და უფრო მეტიც, რომ არის საპრიზო ფორმა. Ძალიან კარგი. Ყოველთვის პრაქტიკულად ჩვენ ვატარებთ აი ესეთი სახის ღონისძიებებს. Რა თქმა უნდა, მოტივაციაა ჩვენი სპორტსმენებისთვის, არის მსოფლიო საერთაშორისო რეიტინგი და იმ რეიტინგის მიხედვით ჩვენი სპორტსმენები ne უფრო იხვეწებიან და მათთვის მართაც კარგი სპორტული ისეთი ინტერესი არის და მიუხედავად ფინანსური დაინტერესებაც არის. ასევე ჩვენ ჩავატარეთ ონლაინ წვრთნელებისთვის ონლაინ ჭადრაკი. რა საინტერესო აბზანეთ? შეთანხმებით დიახ და ჩვენ როგორც საერთო ჩემპიონებს სპორტსმენებს ორთაბრძოლის წარმომადგენლებს ორთაბრძოლად ჩვენ თვით რო ჭადრაკი ორთაბრძოლის ერთ-ერთი განუყოფელი ნაწილია. ბატონო. თქვენით რო ძველად აღმოსავლეთში სანაბრძოლო დაიწყებოდა შეიძლება ჭადრაკი. ჭადრაკი ანვითარებს ორი განვითარება, ხო? აზროვნება. მეომრების თამაშია და ჩვენ ამას სისტემატურად ასე თამაშობთ ჩვენი მწვრთნელები. Და ამის გარდა კიდე გამოიძებნა ის დრო, რომელიც პრაქტიკულად დეფიციტი, რომელიც არასოდეს არ ყოფნიდა. Da, David, ce arți, titlu, informulis, ce pirul da interesează, e corob, în momentul în care formula, țarna te bis formula. Mereu, acum mă cine, rozeti, formula arase, rozumeli, scoela, twist, misare bikneva, israt, magat, revante diașulma, acum mă cine, da, miaxia, israevanis formularis, manședru, is de Mike Jordan, arat, acum mă cine, is manședru, am de coela, da, mi-e nouă, e post, tavisi formula, nu, acum, tavisi formula. Gavecani ძალიან ბევრი წარმატებული ხალხის ისტორიას, ისედაც მე ცხოვრებაში ბევრი წარმატებული ადამიანთან მქონდა შეხვედრა. Და აი აქედან გამომდინარე, აი ეს დრო, რომელიც არმენ და ფუჭა დამეხავდა, დაიწყე წერა. Და აი ეს ძეგლი წინვალე გამოცემა და რამოდენიმე თქვენით რო იყო პრეზენტაცია ოლიმპიურ კომიტეტში, სადაც ესწრებოდა ჩვენი ფედერაციის წევრები, ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელობა და ეს მართლა დიდი мотиваცია იყო ჩემთვისაც, ფედერაციის წევრებისთვისაც და არა ოლიმპიური სახეობათა ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი ჯამლეთ ხუხაშვილი თქვენთან ერთად იყო. Да, მე ვარ პირველი ვიცე-პრეზიდენტი. Да, კი ბატონო. Да, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ არა ოლიმპიური სპორტის სახეობები, რომელიც რატომღაც აი ესე მოხდა, რომ დაჩაგულია. Да, ძალიან სამწუხარო. Მინდა რომ აი ეს შევცვალოთ, ეს მიდგომა შევცვალოთ, აი ზოგადად ახლა საუბრობთ ჩვენ რომ არცეთ ქვეყანაში ყველგან პრიორიტეტი ენიჭება მასობრივი სპორტის განვითარება. რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება ოლიმპიური ჩემპიონები, მაგრამ ჩვენ უფრო მეტად გვჭირდება ჯანსაღი თაობა. კი ბატონო, კი. იმიტომ ისრაელში, მაგალითად, სულ ებრაელებს ყავთ ერთი ოლიმპიური ჩემპიონი, წარმოიდგინეთ, ახლა რამდენი ნობელის ლაურეატი ყავთ ეს ეს და რამდენი ბანკირი ყავთ, წარმოიდგინეთ. მაგრამ ოლიმპიურ ჩემპიონს სულ ერთი ყავთ. და ჩვენ რამდენი ყავს, არა? კი, მაგრამ რა არის საინტერესო, რომ 100 ახალგაზრდა გოგო იქნება თუ რაში იქნება 99 მზათა იმსახურო შეერაღებულ ძალებში და დაიწყეს თავის ფუ ქვეყნის იმსახურო წარმოედგინეთ
დღეს ჩვენთან 100-დან 10-ია მხოლოდ ფიზიკურად და ფსიქოლოგიურად მზად. 90 ვერ სახურავს, ვერ ფიზიკურად, ვერ ფსიქოლოგიურად მზად არ არის. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ჩვენი პატარა, ესეთი პატარა ქვეყნისთვის, რომელსაც სამწუხაროდ დიდი პრობლემები აქვს დღეს ჩვენი მეზობლებიდან გამომდინარე და ყველაფერში თავი დავანებოთ, ეხლა ჩვენ ტერიტორიები გვაქვს დასახლებული. Copil tavda ისა ვარ, თადარიგის პოლკოვნიკი ვარ და ვიცი რა არის შეერღებული ძალები, წარმოდგენა მაქვს ორი შემთხვევაში და ამიტომ მასობრივი სპორტი ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი სახელმწიფოს პრიორიტეტი უნდა შედიოდეს მასობრივი სპორტის განვითარებაში. სოფლებში იგივე არის. Სწორი მიმართულებით. ახლა ჩვენ აი ახლა საუბრობთ ზუსტად ახლა ჩვენთვის მასობრივი ხა ოკეი ვერ გახდება. ვერა ხო. და ბევრი სპორტის სახეობა. კი, დია. მაგრამ მორთაბძოლები ჩვენთვის იგივე როგორც ახლა ტრადიციაში გვაქვს ტრადიციულად გვაქვს. კი. ჩვენებრივი მოვლენა ახლა. კიდევაც რა უნდა ფეხი ეს არის ჩვენი ნაკლებად მომეპოვება ისეთი ერები სადაც ჭიდაობა და ურთაბრძოლები ესეთი გენეტიკაში იყოს, აი ჩვენი არის. ჩვენში ტრადიციულია. კი, დია, დია. ჩვენ უნდა მივაქციოთ ყურადღება, რა თქმა უნდა, მასობრივი სპორტის განვითარებას, ისეთი როგორც ურთაბრძოლებია, ეს აუცილებელი არის ჩვენი ქვეყნის გადარჩენისთვის. არა იმის გადარჩენისთვის აუცილებელი და ჯანსაღი თაობა, რომელი თაობაც ჩვენი პრობლემა რა არის? ქართველი კაცი თვითონ ახალგაზრდა, ეს არის იმდენად ამბიციური და ჯანსაღი, ეს არის ლიდერი. შენ თუ მას ბავშვობიდან არ გაზრდის სწორად, რა თქმა უნდა, ის თავის აი ვერ იხარჯება და თავის ადგილს პოულობს ამ კრიმინალში, ან უბედურებაში, ნარკოტიკებში. ძალიან სამწუხაროა, ჯანსაღი ცხოვრება მთავარია. ამიტომ ეს როგორც ლიდერი მასის საჭიროა ის დაიხარჯოს სპორტში. როგორ სპორტში? ხო, რა თქმა უნდა, ჭადრაკი კარგია და ეს ყველა უნდა თამაშოდეს ჭადრაკი. კი ბატონო. ჩვენთვის მაინც ისეთი სპორტის სახეობები, როგორც არის იგი ველობურთი, რეგბი, იგივე როგორც არის ჭიდაობა, კრივი, კარატე, ასეთი ორთაბრძოლები, რომლებიც აი ამ ენერგიას დახარჯავენ და სწორი მიმართულებით გაზრდიან. მაშინ კრიმინალი შემცირდება. რა თქმა უნდა, რაც სამწუხაროდ მომატებულია, ბატონო, ყოველდღე კრიმინალი ხდება სამწუხაროდ. ნარკოტიკების მოთხოვნა უკვე აღარ იქნება ამდენ. კი, იქნება ნარკომანები ყოველთვის ყო საქართველოსში, მაგრამ იყო 5%, 10%. ეხლა მომატებულია სამწუხაროდ. ამას ვიტანდა ჩვენი ერი, მაგრამ დღეს უკვე ეს ბევრად მეტია და ჩვენ ახლა წევერთა რაოდენობაც თუ დაუმატეთ, შეიძლება იყოს ქალები და კაცები წეცები. ბავშვები, პატარა ასაკის სამწუხაროდ ეს ტრაგედია ჩემი აზრით. უბრალოდ ამ დაანება თავიდან. სტანდარტებად და 15 წლიდან 14 წლიდან ხალი და ვაჟი ყველა ეცემა 80. თუდი ტენდენციაა ძალიან. ეცემა, ეს ძალიან თუდი ტენდენცია. ამიტომაა საჭირო მასობრივი სპორტის განვითარება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. სამოყვარულო სპორტის განვითარება. კი ბატონო. რა თქმა უნდა, ჩვენ ჭირდება ოლიმპიური ჩემპიონები, რა თქმა უნდა, ჩვენ ჭირდება იგივე ჩიმიშკიანი, სიმაკურიძე, დედიაშვილი, აი ეს ხალხი, რა თქმა უნდა, ლეგენდებია და მაგრამ ჭირდება ამ ხალხის ისტორიაც უნდა იცოდეს. რა თქმა უნდა, აბა რა. ბერმა არის ის. დღეს ცოცხალია, ხო იგივე ლევანთ დედიაშვილი, ცოცხალია ჩიმიშკიანი. ლეგენდარული, კი. აი იმაზე უნდა გადავიდეთ ფილმებს, სერიალებს კი არ უნდა უყურებთ. რა თქმა უნდა. უნდა გადიოდეს, რა თქმა უნდა. თურქულ, თურქულ სერიალებს კი არ უნდა უყურებთ. უნდა უყურებთ როგორ ლევან თედიაშვილი მე ამერიკაში მომიყვა, ერთმა ისტორია ეს ირანში იცით, შეიძლება კარგად ეს ისტორია. ირან ამერიკაში მომიყვა ერთმა ბიზნესმენმა, რომელიც აღმოჩნდა იმ კაცის შვილი, რომელიც ლევანმ გადაარჩინა. წარმოედგინე და ბევრი ძალიან ისეთი ფაქტები, რომლებიც უცხოეთში და ახლა ისეთი ავტორიტეტით სარგებლობენ ჩვენი ფალავნები და ჩვენი სპორტსმენები უცხოეთში. რა თქმა უნდა, კი. იმაზე უნდა ის ფილმები, ხატური ფილმები უნდა და დოკუმენტური ფილმები, რომ ახალგაზრდა თაობა გაიზარდოს, აი ამ ტრადიციებზე გაიზარდოს. ეს იყო ისტორიულად და ეს უნდა მოხდეს სხვანაირად. ჩვენ შეიძლება დავიბრუნოთ აფხაზეთით, დავიბრუნოთ სამაჭიანობით, მაგრამ ეს ჯანსაღი თაობა აღარ გვეყოლება. ამ სახელმწიფოს ხო მართვა უნდა და მართოს ვინ ყოველთვის ჩვენი მეფეები იყვნენ მეორე მომავალი თაობა ხო გჭირდება რა ჯანსაღი და სამწუხაროდ არ არის როცა ბრძოლოდა 78 წლის იყო ახლა 78 წლის დღეს ცხენზე კი არა უკვე კალიასკაში ვეღარ ზია ხო ბატონო კახა ცხენზე იჯდა და ბრძოლობდა ყველა მეფე გრეიზდებოდა ხო ყველა მეფე იზებოდა ნელებისფერი გლეხი რეგისტრები ნელებისფერი გლეხი ქართველი კაცი ეს გენებში გვაქვს რომ ქართველი კაცი გლეხი იზებოდა ეს იყო პირველ რიგში მეომარი და მერე იყო ის მეფე, მერე იყო ეს ექიმი, მერე იყო ის მეწარმე და ეს შეიძლება პირველ რიგში უნდა ყოფილიყო.
მეომარი. ამიტომ ჩვენი ბიზნესმენებით, ჩვენი პოლიტიკოსებით თუ არ უფრო ღმათ არ დაიწყებენ აი ამის გაანალიზებას და თავის შვილებს ნუ არიდებენ ჯარს, ნუ არიდებენ სპორტს, ნუ არიდებენ ჯანსაღცხოვრებას, ეს არ არის გამოსავალი შენ შვილს გაუშვებ უცხოეთში საცხოვრებლად. ეს ქვეყანა მისია, ის ჩამოვა და მისი გარემოცვალება ჯანსაღი უნდა იყოს. ამიტომ უფრო მეტი ყურადღება უნდა დაუთმონ. იგივე აი ესეთი დარბაზები უნდა იყოს უფასო. რა თქმა უნდა, გეთანხმები. ძვირი ღერ, ძვირი სამწუხაროდ. არ მივესალმები ახლა ჩეჩნეთის იმას, რა ქვია, კადიროვის იმას, ჩემთვის კადიროვი მიუღებელი პიროვნებაა და ძალიან ისა, რა ქვია, ამბიციური და სულელია ყველს ბოდიში. მაგრამ რა ქნა რომ დარბაზებია, ყველა რაიონში ააშენა დარბაზები. უფასო, წრსნელებია. აუცილებელია დარბაზები, ბატონო. ჩეჩენისთვის სავარდებულო გახდა ვარჯიში. ნარკოტიკებზე ისეთი დასჯა არის, რომ იქ ნარკოტიკები ასეც უნდა იყოს. ხო, ის მეორე საკითხია, თვითონ რა პოლიტიკას ეწევა და რა სიმაშულს და თვითონ აი ფაქტი არის ის, რომ ისე იგი მე გროზნოში ვიყავი და დარბაზები არის ევრო სტანდარტების დარბაზებია. და ჭიდაობა, კრივი, ბრძოლა წესების გარეშე, თვითონ ყურინებს ან ყველაფერს. მაღალი ხერხასა. მედის ასპარეზობა. მაღალი ხერხასა. სერი არის ერთ-ერთი ყველაზე აი მაღალ ანაზღაურებადი სპეციალისტი ითვლება. მოწვეული ხავ სპეციალისტები უცხოეთიდან. აი ეს ძალიან დიდ ყურადღებას. კი ბატონო. ეს ჩვენც აი უნდა განვახორციელოთ, უნდა. მე გადმოვალ ბატონო კახა კიდევ თქვენთან შეკითხვით. ბატონო გელა, პანდემიამდე რა გამართა ქართულ ჭიდაობაში, ასე ტრადიციულ სპორტის სახეობაში? მოგესალმებით, რა თქმა უნდა. მოგესალმებით, უღმესი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ გამონახეთ დრო და რომ მობძანდით ორივეს გიდასტურებ დიდ პატივისცემას. გაიხარეთ, გაიხარეთ ჩვენ ახლა როგორც წლის დასაწყისში რა თქმა უნდა იწყებოდა ჩვენ როგორ ჩავატარეთ ორი ღონისძიება ასაკთა შორის ჭაბუკები და ახალგაზრდები იყვნენ ახლა დაგვრჩა ორი ჩასატარებელი დიდებში და მოზარდებში ესე ვთქვა და აქედან გამომდინარე უკვე როგორც ალბათ ყველა სახეობას, სპორტს და ქვეყანას და საერთოდ ყველას შეეხო ჩვენ შეგვეხო რა თქმა უნდა. კი, აქ ქართული ჭიდაობა ძლიერი და მაგარი მოჭიდაები ყავს, კაი ვაშკაცი ბიჭები ყავს, მაგრამ რა თქმა უნდა ეს პანდემია ყველა შეეხო და აქედან გამომდინარე ჩვენც შევჩერდით, რა თქმა უნდა მიდიოდა ყველა ფედერაციასთან მწვრთნელებთან ონლაინ რეჟიმში საუბარი, თათვირობდით რა უნდა გეკეთებინ, რა უნდა როგორ უნდა ევარჩიათ, მაგრამ რა თქმა უნდა ეს ყველამ გააკეთა, ყველამ ყველასთან ჰქონდა ურთიერთობა, მაგრამ ეხლა ვფიქრობთ რომ რა თქმა უნდა აი ბატონ კახამ ახი კარგად ილაპარაკა და კარგად საუბრობს რომ ჩვენ უნდა მივხედოთ ისევ და ისევ იმ სპორტს რომელიც ტრადიციულია, ტრადიციული არის რა თქმა უნდა პირველი ქართული ჭიდაობა, კი მეტად მოეფერო და რა თქმა უნდა მე მინდა ახლა ვისარგებლო შემთხვევი და მადლობა გადაუხადო ბატონ ბიძინას და საერთო მთავრობას, ყველა ხელმძღვანელს და ვიც მართლა დაგვიდგა გვერდზე თავის საკუთარი სახსრებით 30 საჭიდაო აგვიშენა ყველა თითქმის რაიონში, ყველა სოფელში, რამდენიმე სოფელში თქვა უნდა კიდე გაგძელდება, ძელდება საჭიდაობის აღშენება და მინდა გითხრა და ყველგან შეიძლება ვარჩიო მიგემი ეხლა მით უმეტეს ეს და ქვეყნის მასშტაბით. კი, ქვეყნის მასშტაბით. დახურული არ არის ღია არენა, იქ სუბდა ჰაერიც არის და რა თქმა უნდა ვარჯიშობენ ყველა. ღია კიდე უფრო კარგია ჩემი აზრით. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ორთაბრძოლა ჭიდაობა უფრო ამაზია. ხო, დამანაც გამოიღო. დია. შედეგი უკვე თქვენ მოგახსენებათ რომ ქართული ჭიდაობა საჩევი და იუნესკოში რომელიც 2018 წელს რა თქმა უნდა 29 ნოემბერი იყო, როდესაც ქართული ჭიდაობა შეიტანეს არაკულტურული მემკვიდრეობის ძეგლთან ნუსხაში. ეს არის ყველაზე დიდი ჩვენი წარმატება, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და ალბათ ამით ფედერაციამ, სპორტის სამინისტრომ, ყველამ ძალიან დიდი შრომა გაუწია. მიხეილ ჩხენკელის ხელმძღვანელობით, ხო? მიხეილ ჩხენკელი მაშინ არ იყო. მაშინ გიორგაძე. გიორგაძე იყო და ამჟამად არის ბატონი ჩხენკელი. ხო, ამიტომ ბატონი შალვა გოგონაძე რომელიც. კი ბატონო, კი. ძალიან დაგვირგა გვერდზე ირაკლი დორაბერიძე და ძალიან მე მიგაკითხათ რომ 2014 წელს დაიწყო ბატონ თამაზ მათეოზაძემ. აჰა. თეოზაძე რომელიც ხო გარდაიცვალა, მე ცოტა ხანი შეყვონდა და მე რა თქმა უნდა ახლა განავალ. ამან ყოფის შედეგად. კი, კი, განავალ ჩვენ ყველაფერი და
Martrat, Pitoul Federației, Steurma, Romelat, im tunelema, mocidaema, sportsmenema, o le-am dedit lui Șeitan, da, mitus, Madruba, unda, gada, uha, dohoila, dat ca unda, mitus, am dit, ihteva și tarmateva și gărde da, gida, da, mina gide, cargi, sasi, horolo, am bavit, horo. Am asumat o rep, Miharia, da, organul lui Rom, Ghive, Oriata, Shramet, Celsi, Oza, Shragustos, Carturi, Gidoba, Șevida, Sopelio, Haronebis, Kaushishi, Sabzul Haronebis, S. Casul Cels, Casul Cels, Sopelio, Kaushishi, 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 Sopelio, Piacana ce am udit-o da, cei de aici sunt liconda. S-a stumbrat bine bilete bine, că romelit coala peri, gazerili uda, că am an italian. Și cu a perchada, mi-au gătit rom, picurob ditro, soplio, cartul îi dobi soplio, pe drept ce am ocali pe boli uda, au tot da, și perchadit da. Kide va da, mate perte ce mas, sau unda ides. Baton jamle tan de au dat pirom. Kide, pe nașla ham zânde voti toliu. Kide, cartul îi dobi stre, unda gamu ați hadot. Ozat scra ridicui, albat ozat scra noi, bine, romelit. Uzar Mazari, titlul meu e povara cartuții de obam. Dalian cartuții. Este ti, când ați trecut leva, dacă unda cei șapte au trebuit cei. Tauru bătănat, vița tăciura, vița. Ertopul. Ele ce te băieș da, albat dacă unda ertop, ertopul de gawa câte pt. Oi la pers. Dalian cart. Vădun că ha, a cam de ramuasro cartul ma garate, mai pandemi am de colis ma frat cumand. Nu rătcoa unda, cei zilita de miza de ico, cel sora care urmărește ziua de ba, când eșev zilita, Samsung Harun, el a dat să șeii zvala, Olimpiada cadă îi duce titlit, cei pandemie șe de gat, pandemie șe de gat, cei te vei lua și conda, Europii campionate, iar chiar gazdeții să dat, cei zarbate bizgamovedit, licenții scone sportiveni, gogita arcania, picrobrook, parisi, ozdaut, cerci, un grup aleba, ambudenime sportiveni, vorbim de Hriseul, Gamul, Olimpiul, Tamasev, Glasa, Heleben, da, cei ai imișe, cei ne-au luat cu engine, cei ne-au diritat de rare sporte, esaris ziudo, esaris cidaoba, da, ratcona, zalosnoba, esaris zahioba, da, picrobrook, mi-au otrăit mie mateba, esic de bacarate, ziudo, sroza, daitsko, pirul, Olimpiul, Tamasev, ziudo, șevi, da, samus da, otrăit, sroza, Tokyo și chata, da, Olimpiul, Tamasev, mere samus da, roași, ahari, samus da, tomeci, da, funda. Da, practicul at cartului ci dau bis, da, puțin de mult, cartul ci dau baze, practicul at ziudom ga, ca eta sa sau, eta trestu, ce ni muci dau e ziudo, ce se ti sarma te bule biarian, e zrat ca onda, ce ni cartul ci dau bis, dam sa fureba. Ce ni sam tu harute, e se ti arconia magra, me, me, ti ragaza mindaru, odhuza trametels, toki japonii dani cu televizia chamsuri, chem se gadatse magaketes, da didi jurnali aris budo magazine se tsapdulo khovte ma is. Tiak da ukatsrat ro gatsvatinevt maqurebel svetqvi ro Japoniashi tken maqurebeli pegze gitgebat randvilat da ase shemdeg araert kveqanashi es didi damsakhureba ari batono kakha ganakset. Eseti aris budo magazine tsapdulo khovte eseti jurnalia zan didi perati jurnali gamovide 99 cers. Da, iki cu didi statia aris sakartveloze. Da, iki erti didi iseti gverdi aris mitsvuli kartul chidaobaze. Roza chamusulebi ikon svetashe tsavuqane kartul chidaoba nakhes ise ingdenat aktovanebulebi darchne. Da, ise iki tito statia itsqeba imde ro shavi zghi kvepana romeli shavda kaspis zghebi shoris aris da Gantkul iaris sau și muci da, iar asta se ia pe unul de zece didi sau sahel iaris. Da, e că e cu etet isaro, ce nu e la miuhdito. O cartele mau, este țarmate bit rugur, ai mai șei și horțe su karate, da judo. Ido ce era țam nahetu, saidan modianu, da rau, tu am tradiția. Otav dolar. Otav dolar, scoi de. Ide pula da, ai tvises. Ei, camu curaris, da, ei, ghiviaris. Ei, ghiviaris. Ce întors, roța me gamu diodi, absolut categorie și gamu diodi. Da, e clar, practicul, ce da, colac de bărat judo și colac de bărat dașe buliaris. Be, martă zama clivaro, be,
practicurile țapscașului zdros, ce ne-i cu Omar Iemișului, cu Tavis Bacidaos, Cidaobi, da, nu e la Didi Măcidea, avea copilul, e ca idat master sportabil, ca e plusul la Trubutcoa, da, Ucraina și Rățăl Saulobi, studente Psoris, Momidie, ragaț, mesami adgiri Ucraina. Când hartul, țlieri, țlieri, si caratisti, va tonu ca hai cum a curebel, ma cargatici, cargat urtaut pe el. Da, arci șopt. Ce mi zirita de mereu, am un diod, e foarte sigur, cu debeli. Carbatoni, Kalishvili, mas Robert tradițiile atunci zitoși, lecuri strausând de cartuli, ci dau bis, ai ragața, enciclopedia, rămâne sunt la gamul. Da, cum am unda? Ore naze mainz. Magazin mușoapt, patologi. Mușoapt, mușoapt. Mușoapt, mușoapt. Mușoapt, era tant chemtis, romelic mea am sperat si va, rovigața s-a usaxor, albat, amaze ca ai sa tu cosi, vermui. Da, cum da, da, mi-am dat. Da, cum da, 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 Atara Vitavita, ki dau bat mi ceva, da, gurșe mat cu el. Și vă rog, mese, când tuite hraroi, cogoi bide bicebiu. Ai, beur, cogoz da biceș, bici zicșe o pune tot jahiru, tvane, nu na hiat. Noi mi-am ce dau bam, oțo nebia, im gogo mere, smo oțo nebia, da, și tu nas beuri da ușat mezobe, sofile bidan, midioden, modioden. Sporti ameco, da, ameco, da, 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 Potrivit sahamului, rezultatul este gana pirovs, individul este gana pirovs, individul este bașo bidel na ceai, care s-a putut masov, ai sunat cu șansa că îți vor bine, e masov brevi sport, e sari, samo harul sport, e bevri un aicos, dar bazele bevri un aicos, helmi sa tu domi un aicos, ne bisbel, baș un aicos, ce tad mai, a sava de bulu, ne tișe ce bri un aicos, a dat pasport, Israel și sava de bulu, are sami ragața. Baș un aicos de curva, a ucirebra, tau da cua, i gandi di, e prio, i se niceba. Israel este titul șei mușar, ca domnul Cec, ca domnul Karl Magar. Israel este tau doce sistem aris, romeni este karate, jiu-jitsu, crevi, se gaierti în nebulia, ai ori ragața, dar atunci când s-a rola sa asta, e un ai specific acolo. Pe picro, bro, igive, un ai cu sacă, acat, schiva, dar avort, sam tu haros, are ce va mas curat pe bacul. Mie mi-e spus, rog, bevri ragața, mi-u rebeli, eu sunt pe sariu, ne viața, sacă, te dăm acolo. E ragața și e comuniste bi, cu marțat isini cu ele. GTO-s normative bi, vinți ce în gaviza de. Savar de bulu cu GTO. Iho, uamravi tiri, o tviliș. Iho, uamravi tiri, cu sada ce în daudiodit. O tveși ierte, daudiodit, visodit. O savar de bulu e cu ele. Amito, baș, scoli de ani unda conde șeheba, iar mitume de scartul sunt unda conde șeheba, iar asta nu da, manu da, iso de surua, manu da, iso de tavda. Scoli de ani unda ireptez ganatleba. Camucanebis. Ce întâmplă? Piscultura țagarari, ucă pacto privat, razalian sam suharo. Nu goni amohebulia scoli de ani, da. Programi, da. Tito pedagogii statusi țara, piscultura imediat dacă nu ne buliaris, ai speru, ai spălat pe zratcă, unde s-aia de politica, ai am hriv, unde gada i hedos, gada i hedos, unde ai cu speru, ce înțeleg, cu șetava zeba, federația, cu sansa, ai de șetava zeba, e sari zratcă, unde sportului, dar baze, biscoli sportului, dar baze, biscamu, ca ne bistau baze, romelis, pot să atam, de hut să atam, de chiva, școala, cones, mă, hut să atam, de gada i federația, ce înțeleg, zatavatul.
გარკვეული ნაწილი სკოლის დარბაზების ავიღოთ ჩვენი მეთვალყურეობის, ჩვენ გავარემოთ, ჩვენ მოუვაროთ და 5 საათის შემდეგ რა თქმა უნდა უფასოდ გადმოგვეცეს და ჩვენ იქ ზათავართ უფასოდ ვაუჩიოთ. დღეს როცა ჩვენი სექცია საქართველოს არის 2000 საათი. იშვიათია დღეს ქართულ აი სპორტში რომ უფასოდ რო იყოს ვარჯიში. არა, სწორებს ძანებ. დღეს ძალიან მნიშვნელოვანია რას არ ძანებ ბატონო. ეს ნებისმიერ დაუშვათ ფედერაცია და სპორტს მითუმეტეს. სოფელს არა აქვს ქართულზე ვიძახი და ნებისმიერ სპორტზე ვიძახი რომ იქ რო იყოს დაუშვათ წარმომადგენელი დაუშვათ ჩვენი ამით დიდ საქმეს დანერგავთ თქვენ. და ვიარჩიო ძალიან კარგი. ეს არის მომავალი, ჩვენი თაობის გაძლიერებისა. მაგათ პატარა დარბაზი დღეს რომ იქირაო ქალაქ საბუთალოზე ვაჭში ნებისმიერ იმას მინიმუმ თვეში ჯდება 1000-1500. არც ერთი არ არის ქართულსა სპორტსმენი მე ძალიან ვაპატიოს ქალაქო და რა თქმა უნდა ძალიან მიყვარს, მაგრამ ძირითადად ვინც შედეგია და სპორტსმენი არის ყველა ჩამოსული რაიონებიდან. კი, რა თქმა უნდა, აქაც უნდა იყოს და იქაც უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ჩვენ იქაც შეგვიძლია. ჩვენ ვართ ერთადერთი ფედერაცია, ჩვენ ახლა დიდი ფედერაცია ვართ 15000-ზე მეტი ვართ. Da, ce am fost filialele, practic, o tăcere regiunii, majori zgali, o ce am fost. Racarki, abas, zanet. Schinvar și secția, mă rog, da, o ce gar și ce am fost gal, zanet, zanet, sa ciucat, ori tata mi-a fost. Magal Donezia, arati apanilit, cu ani chem zvanelu, bitia. Ce am practic, huta sim cursuleli cu asta, atestile buni, sa ate și ori sunt categorii, huta sim cursuleli. Qualificația, sa ai robzanot, sa ai sakala cu federație, kalakis federație. 12 რეგიონალური ფედერაცია შემოდის, არ ვეთქვით, ხო? 250 კლუბი. ოღონდ წარმოიდგინეთ რამხელა ფედერაცია. აი ციფრია, დიდი ციფრია. და ამას მე გეუბნები ხო, ჩვენ თუ ვართ დღეს 15000, მე ვეუბნებით განათლების სამინისტროს, გადმოგვეცით ნაწილი სკოლების. ხო, 2600 სკოლაა საქართველოში, ახლა ზუსტად 1000 სკოლა გადმოგვეცი. 5 საათამდე იყოს ჩვენ დააჭეს ჩვენ მოუვით. უსა უკვე როგორ არის ჩვენ რომ გადასახადე აღარ გვეკრება 1000-1500 ლარი დირექციას აღარ გადაუხდით აი ამ უაზრო ფულს ჩვენ იმას გავარემოთ მოუვით იმ დარბაზს და იმ სკოლის მოწაფეებს უფასოდ ვავარჩით და ჩვენ ინტერესში შემოდით ჩვენ თუ ვართ დღეს 15000 ჩვენ რამოდენიმე წელია ჯვიგერთ 150000 და 150000 გაიზრდება კიდე უფრო რიცხვი. ნავარჯიშები. საერთოდ მოდი ვთქვა მართალებზე, რომ უნდა მიუდგეთ სპორტს ძალიან სერიოზულად, რომ რა თქმა უნდა, სამოყვარულო სპორტი, სამოყვარულო სპორტი რატოა მნიშვნელოვანი? სამოყვარულო სპორტიდან გამოდიან ლევან თედიაშვილები, გამოდიან აი ოლიმპიური ჩემპიონები. ოლიმპიური ჩემპიონები, როცა სპეციალისტი მივა იმ სამოყვარულო შეჯიბზე ის მუხლებში კოჭებში შეატყობს ვინ არის მომავალი ოლიმპიური ჩემპიონი. როცა 10000 ახალგაზრდა ვარჯიშობს 10000-დან უფრო მეტი არა 10 კაცი ხო 100 კაცი ხო შეგიძლია აღმოაჩინოს მაღალი კლასის სპორტსმენი ხო. როცა ვარჯიშობს 100 ბავშვი იმ 100 ბავშვიდან ერთი ტალანტი რა თქმა უნდა ძლიერი იქნება იმის აღმოჩენა. ამაზე არის საუბარი. ეს რა თქმა უნდა აუცილებელია ოლიმპიური ჩემპიონები, მსოფლიო ჩემპიონები ეს აუცილებელია ჩვენი ქვეყნის ცნობადობისთვის. მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი არის მასობრივი სპორტის განვითარება, სამოყვარულო სპორტის განვითარება. დღეს რა თქმა უნდა უნდა იყოს ჩვენი ქვეყანა პრიორიტეტი უნდა იყოს განათლება, ნიუტონ ჩვენ ქვეყანას გადაარჩეს მხოლოდ განათლებული ხალხი, ნიუტონ ჩვენ ჭირდება განათლებული სპეციალისტები ყველა დარგში. ჩვენ გვაქვს ამისი პრობლემა ყველგან, მედიცინაში, ეკონომიკაში, ყველგან ამის პრობლემა განათლება. მაგრამ განათლებას ჭირდება მხოლოდ ჯამთელი ადამიან შეუძლია ჯანსაღს ხეულში არის ჯანსაღი. ამიტომ უნდა ნავარჯიშები ადამიანი რომელიც არ ეწევა, რომელიც ვარჯიშობს, ის უფრო ნებისმიერი გადახედეთ ისტორიას, ის უფრო წარმატებულია მედიცინაში, ის წარმატებულია პოლიტიკაში, ის წარმატებულია ბიზნესში. უფრო წარმატებულია ნავარჯიშები ადამიანი, ხო? ეხლა ადამიანი რომელიც დღე და ღამე ჭამაზე ფიქრობს და დალევაზე და იმას თავის ეგ ვერ გამოვა სპორტსმენი რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა ის ფიქრობს არა ქვეყანაზე ხო ის ფიქრობს თუ სპორტსმენობა გინდა მაშინ არ უნდა მოწიო და არ უნდა მოდი ესეთ რამესა თქვენ თვითონაც საზოგადოებამაც უნდა იგზნოს და აიღოს პასუხისგებლობა რომ ყველა თავის შვილი და მომავალი თაობა მიიყვანოს იმ სექციებში რომელიც უყვარს ეს ჭიდობა იქნება კარატე იქნება ფეხბურთი კალათბურთი მიიყვანოს და უკეთესი იქნება ალბათ კიდე რა არის ბატონო გელა ერთი რამეა კიდე ჩვენი პრობლემა რომ ჩვენი ტელევიზია პიარს უკეთებს
Ara Levan Tedeashvili, ara Chimishkians, ara Tsarmatebis. Zalyan samtsokharoa es. Uketebel iset sakhiobebs da iset vai artistebs, romelzat. Ara, modi davanebo tavi, tuats ima daush da ak gavardebia, rats tvira mekhtebi imas mianatebi. Kho, ai es ali. Davanebo da mat ukhuro qela, mivto ro momovali taoba gazardo, gaizardos momovali. Kai, es khalki gaapiare, es khalki tsarmoachini. Meti mopereba chirdeba aset. Rats ukhro, ara, rats ukhro, dits mochidavebis, pegurtebis. Sportsmenebs dainakhavs bavshi televiziit kho shobe bavshi kho upro meti varjebs upro meti ikneba da amito kveqanasats eshveleba da gazlierdeba is aris dges isegi is beuri tediashvili gvinda chven beuri kveqanas adatsenebi unda igon sportsmenebs unda meti ro im jansaghi tskhorebit vin tskhorobs imat unda miuzlon ara is vigo vito mo kartuli sporti tavari are ro gashukdes da mere modis ukve utskhouri ra da es unda sheignos qela televiziam ratkomda ro qela bevri ad gadavasakhelebt chven televimeis ro cegi tu jerdi sporti aris qe boloshi saertot amidis shemdeg aris sporti ragatse 2 tsuti kho ai 3 tsuti kartul chida Cartul ჭიდაობას და ქართულ კარატეს და ზოგადად სპორტს მეტი ყურადღება უნდა, მეტი გაშუქება ჭირდება ჩემი აზრით. ნახევარი არის უცხოური სპორტის, ისე იგი იქ ვინ რა იყიდა, რა თქმა უნდა, დაიმტრა იქ. სადღაც დავიდა რომ გამოვიდა. მოდი ჯერ აქ მიხედე ქართულ სპორტს, ქართულ. აი ამას ვამბობ, ბატონო გელა. ორი წუთი კი არა, უნდა იფეს საათობით რომ ეს ქართველი ბავში დაინტერესებს შობელის და უფრო ძლიერი ქვეყანა. კი ბატონო, ბატონო გელა, მე მორიგ შეკითხვაზე გადავალ, აი. სად იმართება ხოლმე ფალავნობა ეროვნული ჩემპიონატი და რაღაც აი ტურნირები თუ იმართება ასე ვთქვათ სახელობის ადრე იმართებოდა თელეთში ყვარელში მე გამიშუქები ადრე აი ადრეც გითხარით 14 წლის წინ რადიო ჯაკოდან პირდაპირ ჩართვა მქონდა თელეთიდან და იქ იყო ულამაზესი სანახაობა ნახერხზე იყო შეჯიბრი ორთაბრძოლა ჭიდაობა და მე ცხვარიც კი მოუყვანეს გამარჯვებულს და რა კარგია ეს სანახაობა რა შეეხება რა შეეხება ღონიძიებებს ჩვენ ახლა ვთქვით რომ საერთოდ წელიწადში 50-60 ღონიძიებას ვატარებთ რაც რა კარგია ეს კარგი ციკლია კი კალენდარში გვაქვს და მუშაობს ფედერაცია რა თქმა უნდა რა თქმა უნდა და წარმოვიდგინეთ რომელიც ან მე აღვნიშნე რომ ბატონ მიძინა მაგუშენა ქართულ მაგუშენა 30 საჭიდაო ეს არის რაიონებში სოფლებში რა კარგია სოფლებში ყველა საჭიდაო არენაზე მიდიართ ყველა სოფელში მიდიართ სადაც გაკეთებულია ძალიან წარმოვიდგინეთ 2000 კაცი მაინც ესერება ამ ეტევა იმ მოედანზე საჭიდაო მოედანზე და 2000 კაცი ესრება წარმოიდგინეთ იყო მანამდინაც დაუშვათ გაკეთებული ინტერესი დიდია და ხალხი ესება გაკეთებული იყო ეხლა წარმოიდგინეთ თუ იყო ცხვარი ცხვარი ეხლა აღარ უნდა ეხლა უნდა ფულადი პრემიები და ძალიან რა თქმა უნდა ფულად პრემიებს ვაძლევთ და ფალავნობა რომელიც მოგეხსენებათ იცით ფალავანთა ფალავას ბინას ვაძლევთ და 30000 ლარი ვამივეცით ყველა წონაში ფულადი პრემიები იყო და ფიქრობ 29-ში ახლა ნოემბერს ეგრეთ ჩავატარებთ აუცილებლად იქნება ძალიან კარგი დიახ ბატონო კახა რა არის დაგეგმილი აი თქვენ რა გაქვთ დაგეგმილი კარატეში ჩვენი ძირითადი რაც არის ახლა ჩვენ უკვე დასასრულისკენ მივდივართ გადაცემის და ჩვენ შაბათ მომიდა ოფიციალური წერილი ეს იყო ის რა ჩვენთვის იყო გუშინ ოცნება დღეს უკვე რეალობა გახდა და უკვე ხვალ გახდება რეალობა უბრალოდ ეს ახლა მიზანია ეს ეს არის ჩვენ მოგვეცა უფლება 2024 წელს ჩავატაროთ ევროპის ჩემპიონატი ახალგაზრდებში დიდი ფორუმი ეს რა თქმა უნდა სახეობაში ხო ძალიან რთული არის ამის მოყვება როგორ არის თითი რომ ევროპის ჩემპიონატი გილოცავთ ამ წელს ერთხელ ტარდება ევროპის ჩემპიონატის მოპოვება თბილისში ჩვენ ქვეყანაში საქართველოს კალენდარი ჩვენ ამაზე მუშაობთ 2016 წლიდან განაცხადი იყო 35 ქვეყანა შეიტანა განაცხადი ახლა იმდენად რთულია ქვეყნები ახლა მე უკვე ჩემ ბიუჯეტზე არ ვსაუბრობ მე ვსაუბრობ მაგათ ყველაზე უახლოესი ჩვენი მეზობელი ვინცა თურქეთი ხო 15 მილიონ დოლარი აქვს ბიუჯეტი კარგოს ბიუჯეტი საფრანგეთზე და იმას აზერბაიჯანი 2 მილიონი ევრო აქვს ბიუჯეტი. დიახ. ხო იმასაც შედარებით მე აი 10%-იც არ აქვს. აი წარმოიდგინეთ ისეთი სხვაობა არის. ეს არის ოლიმპიური სახეობა. რა თქმა უნდა. ძართული არის რომ აი იმაც ეჭიდაო და აი ესეთ ჭიდირსი ჩვენმა გუნდმა, იმიტომ ჩვენთან გუნდურობეს ჩვენ ის წარმატება ჩვენ ფედერაციაში ჩვენ შეგვენით კარგი წარმატებული გუნდი შევქმნით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ფედერაციისთვის. და ჩვენ მოვიპოვეთ ჭიდირში ბოლოს 35 ქვეყანა დარჩა 5 ქვეყანა და იმ 5 ქვეყანაში ისეთი ქვეყნები როგორც თურქეთი, იგივე აზერბაიჯანი, იგივე რუსეთი, უკრაინა
da, მხოლოდ da, მხოლოდ იმითი რომ თურქებმა ჩვენ გაგვიწიეს ასე თანადგომა, იმიტომ დიდი საგარანტიო წერილი იყო საჭირო 100,000 ევროიანი საგარანტიო წერილი იყო და ამას დღეს სამწუხაროდ მე არანგარ უმცემდა ხელისუფლებიდან და ჩვენ თურქებმა გაგუკეთეს საგარანტიო წერილი 100,000 ევროიანი საგარანტიო წერილი თურქებმა თურქეთის ფედერაციამ გაგუკეთეს. Nu am văzut doar gambitele de armi, de tuli ca să câte belico, vergava câte bolșon trovași, es gambitele, da, ce nu ori ată sos de ot chcer, supa, ucoe im ahar sporti sa sa creșit. Wow, rama garke. Ertal și ucoe așende. Ertal cei de mamzat, es ari sa atiata si. Kebaton, kebaton, atiata si. Cuala standard. Arga cere bula, mim din are om șene bula, es gargia. Pandemii zdrosa, arga cere bula. Da, ori ată sos de ot chcer, მაგრამ ეს არის რომ ჩვენ მანამდე გვაქვს ვალდებულება რომ უკვე 22-ში 23-ში ჩავატაროთ ახალგაზრდებში ესეთი იუს ლიგა, პრემიერ ლიგები ახალგაზრდებში. ეს არის რითია მომგებიანი ახალგაზრდების ევროპის ჩემპიონატი. ეს არის კადეტები 14-15, იუნიორები 16-17, ახალგაზრდა სენიორები 18-21. თვითონში არის 5 წონთი კატეგორია, გოგონები, ბიჭები. საერთოდ ჯამში მონაწილეობა სპორტსმენი იღებს 3000 სპორტსმენი იღებს მონაწილეობა. ამას დაუმატებს საჯები, ფშველები, ტელევიზიები, მშობლები, იმიტომ ეს პატარაები არიან, 14-15 ბავშვები. საერთოდ ჯამში ეს არის ერთი კვირა, ერთი კვირის განმავლობაში 10000-ზე მეტი ადამიანი ჩამოდის თბილისში, თებერვალში. თებერვალი როდესაც არ არის ეს ტურისტული სეზონი. არა, ნამდვილად არა. თებერვალში როცა ისეთი შეძრები 53 ქვეყანაა ევროპის ფედერაციაში გაწევრიანებული. როცა აი ესეთი ქვეყნები წარმატებული ქვეყნებიდან ჩამოდის 10000 კაცი, რომელიც ზათა დახარჯოს მაღალი კლასის სასტუმროებში ფული, ესენი ხო არ იცხოვრენ 2 ვარსკვლავიან და 3 ვარსკვლავიანში, ესენი ცხოვრობენ 5 ვარსკვლავიან სასტუმროებში. მოითხოვენ ის განის კარგია. ხო ეკონომიკურად მომგებიანი არის რა ქვია, ყველანაირი. Da, mă imedim băcșul, rotaș, orienta zodă ot cers, mă chem stumrep, sucoi ai scartul și dau bici. Um aspinți lep, argat. Scola usafsor, da, ai zicneba, zan didi, chem tu să ai pate vikne. E baton, e baton. Ai care? Dogor. Scolas, patono kela, e batono. Ai ce nu helo de bitu pe noiembrie scan, hop, halau no bas. Noiembrie, noiembrie, ce nu bas, octombrie, ce nu bas, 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 ce nu Moci Davebi, Davitașul, Davitașul, Gahteboda, Ruagzis Palavani, perspectiva magazinului, Gahta. Atkmaunda, Atkmaunda, Arian, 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 Saubrobdit, Dagui Poros, Mertel, Arian, Atkmaunda, Atkmaunda, Arian, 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 Vinicineva im dres, im momeci, ulaze magari formașii, da. Mi se cutine să aflați, mă spun că cam o acest titunis, mă spun că da, oba, romeli, ce pune gahteba, da, paravane gahteba. Dacă ne gândim din ere, magasuri, tu, ulaze magari, ulaze de ere, da, ulaze usubrob, țarmateva, smemida. Ulaze sportsmen, scuhana, splijana, acest. Arat este vda, suhola, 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 Upromedi var ce do mama vali upro tinari da argati khnema. Bato ka khat khoe ras damat ev da vasrulev tu khoe gadats. Ar didi malobat khoen gadats. Umesi malobat. Dghes aris sakartvelosh chven qualanashi aris sporti qualaze zarmatebuli sferu aris, amito mas chirdeba gashukeba, chirdeba meti ai zeti pozitivi chven sazogadoeba da absolutnat meta didi malobat. Da iseti sportis sakheobebi praktikulat chven zarmatebuli sporti ai იძლევს იმ დადებით მოხსაძებს ჩვენ საზოგადოებას. ამიტომ ბევრი არის ასეთი გადაცემები საჭირო, დადებითი მუხტი, დადებითი ემოციები და გისურვებთ წარმატებას, გისურვებთ უღრმესი მადლობა თქვენ. აი ესე წარმატებული ყოფილიყვით. დიდი მადლობა. და მე ვფიქრობ, რომ მომავალი ოლიმპიური ჩემპიონატი მაინც გამართება ოლიმპიური თამაშები ტოკიოში ამ დროს ზუსტად აგვისტოში უკვე აი ჩვენ გაგანია იმაში უნდა ვიყოთ და თქვენი გადაცემაც ალბათ სისტემატურად გააკეთოთ. კი ბატონო, აუცილებლად მეკვირდებით რომ მაჩორის კარატეს ჩვენი არხი გააშუქებს თქვენ სპორტის სახეობებს და ზოგადად ქართულ სპორტს, რა თქმა უნდა, თქვენ დაამატეთ თუ გნებავთ რამე და დავასრულებთ. არაფერი, არაფერი, რა თქმა უნდა.
Minda rog, ide vertical. Televizia sat. Urmesi maluba. Orice altă trenat cu anas armatiba usulo. Didi maluba. Gai xaret, ide vertical. Urmes maluba. Vaxenep studia și morzane bistuis. Telema porebelski. Și vaxenep. Rom. Cioni. Gadacemi sport startis stumde bigaftat. Sakartvelos karates federatsiis prezidenti Batoni Kaha Basilia da kartuli ჭიდაობის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი გელა ბერუაშვილი. გადაცემას უძღვებოდი ლაშა გიორგობიანი ჩვენ დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. Să te mulțumim pentru vizionare. Să te mulțumim pentru vizionare.